მოგესალმებით. მე ვარ ნიკო გომელაური, მივესალმები ყველა ჩემს მკითხველს, მაყურებელს, ახლა უკვე მსმენელს. ზოგიერთ თქვენთაგანს აქვს წიგნი ჩემი, ზოგიერთი ნამყოფია ჩემს საღამოებზე და აი ახლა მინდა შემოგთავაზოთ ასეთი პატარა ექსპერიმენტი, აუდიო წიგნი. იმედია თქვენთვისაც საინტერესო იქნება. კარგი, რო არ გამიგრძელდეს სიტყვა, ალბათ პოეტზე ყველაზე უკეთ მისი ლექსები ლაპარაკობენ და გავაგრძელოთ ჩვენც. მე რომ წავალ, ალბათ იტყვის დედა, ეს რა კარგი გამიზრდია შვილი. და ინატრებს ის დღე მისსა ნეტაო, პირველად რომ დამიკერა ღილი. როცა წავალ, გაიხსენებს მამა, პირველად რომ ნახა უკვე დიდი. კარგია რომ არ გამათა მამა, კარგია რომ ასე კარგად მსჯიდი. წავალ, მჯერა მერე იტყვის ქალი, შესაძლოა დაიღვაროს ცრემლად. ე ცოცხლაო ყოფილიყო მთვრალი, მთავარია ვიქნებოდით ერთად. მე არ ვიცი რას იფიქრებს შვილი, ალბათ ცუდს და ალბათ ცოტა კარგსაც. თვითონ ვიცი მოვაკელი ხილი და ვაკლებდი ნაყინსაც და მარცვლსაც, რას იტყვიან ძმები წავალ როცა, ალბათ იქაც შემფიცებენ ძმობას, ჩემს გარეშე დაიცლება ბოცა, ჩემს გარეშე აყვებიან გრძნობას. იქ კი ვიცი ვინც დამხვდება იტყვის, მუდამ სცდიდა თავის ბედს და წერას. კარგი არ უკეთებია თითქმის, თუ არ ჩავთვლით რაღაც ლექსის წერას. მე მინდა რომ ვუპასუხო ყველას, ქალებს, შვილებს, ჩემიანებს, მასას, მოერიდონ უსაფუძვლო ღელვას, არ ვაპირებ მე ჯერ არსად წასვლას.